ეს ერთ-ერთი უძველესი არაქრისტიანული ტაძრის საძირკველია. ზუსტად რომელი რელიგიის მიმდევრებს ეკუთვნოდათ ეს უნიკალური შენობა, დღემდე მეცნიერების გამოცანად რჩება. ეს საქართველოში აღმოჩენილი ყველაზე ძველი ქრისტიანული ეკლესიის ნაშთებია. ეს კი ქართული დამწერლობის ერთ-ერთი უძველესი ნიმუშებია. დავისა და კამათის საგანი მისი შექმნის თარიღია. მეცნიერთა ნაწილის აზრით, ნიმუშები წინა ქრისტიანულ ხანას მიეკუთვნება, რაც ამტკიცებს, რომ ნამდვილად ქრისტიანობამდე შეიქმნა. სამივე აღმოჩენა კახეთში არსებულ უძველეს ქალაქს უკავშირდება, რომელიც საქართველოს რუკიდან 1200 წლის წინ გაქრა. მისი ხელახალი ისტორია კი ასე უცნაურად დაიწყო. 1984 წლის ზაფხულში, სასოფლო სამეურნეო სამუშაოების შესრულებისას, ტრაქტორისტი ერთი გორის გაწმენდისას შემთხვევით ძველი კედლების ნაშთებს გადააწყდა. მემანქანე ვერაფრით წარმოიდგენდა, რომ მან არც მეტი არც ნაკლები უძველესი ქალაქი ნეკრესი აღმოაჩინა. არადა კახეთის არქეოლოგიური ექსპედიცია ამ ნაქალაქარს უკვე დიდი ხანია ეძებდა. ნეკრესი ძველი წელთაღრიცხვის მეორე საუკუნეში ქართლის მეფე ფარნაჯომმა ააშენა, ხოლო ახალი წელთაღრიცხვის მერვე საუკუნეში არაბმა სარდალმა მურვანყრუმ მის არსებობას წერტილი დაუსვა. პირველივე აღმოჩენებმა ყოველგვარ მოლოდინს გადააჭარბა. თითოეული ძეგლის გათხრისას მეცნიერებში დავა, კამათი და უთანხმოება ახლაც არ წყდება. აქ კითხვები და გამოცანები უფრო მეტია, ვიდრე პასუხები. აქ მიწის ქვეშ 1000 წლის ისტორიაა დამახული. ნეკრესი. არქეოლოგიური სამუშაოები სწორედ იმ ადგილიდან დაიწყო, სადაც შემთხვევით ტრაქტორისტმა ძველი კედლის ნანგრევები იპოვა. საძირკველს მიწის სქელი ფენისგან ნელ-ნელა ათავისუფლებდნენ. 50 მეტრის სიგრძის და 50 მეტრის სიგანის შენობა ლაბირინთებით იყო დახსელილი. 4 აფსიდი გარეთ იყურებოდა. ლაბირინთის ცენტრში მდებარე ოთახში არქეოლოგებმა ცეცხლის კვალს მიაგნეს. ჩანდა, რომ აქ მრავალი წლის განმავლობაში ცეცხლი ჩაუქრობლა ტენტო. ის ტაძარი აღმოჩნდა. მაგრამ ვინ ლოცულობდა ამ ტაძარში? რა რიტუალები სრულდებოდა? ან ვინ იყო მისი მრევლი? აი რაზე უნდა ეპასუხათ მეცნიერებს. შესაძლოა ქართველთა უძველესი ქრისტიანობამდე არსებული რწმენის შესახებ მთავარი ინფორმაცია სწორედაც აქიდო. პირველი, რაც მეცნიერებმა დაადგინეს, ეს ტაძრის დანგრევის თარიღი იყო. ის მეოთხე საუკუნეში ქრისტიანებმა გაანადგურეს. მაგრამ ვისი ტაძარი დაანგრიეს ქრისტიანებმა? გათხრებისას არქეოლოგებმა რამდენიმე ნივთს მიაგნეს. ბრინჯაოს კეპლებს, პატარა ჩანგალსა და მომრგვალებულ ლითონს, რომელსაც ორივე მხრიდან კავი ჰქონდა. აი ეს ასეთი ჩამოსაკიდები არის, ასეთები არის ამის პარალელი ნაჩვენები, ამაზე ეგიდა ჭურჭლები, ჭურჭელი, რომელშიც ესხა ჰაომი. ეს ნივთები მაზდიანური რელიგიის ერთ-ერთი მიმდინარეობის, ზოროასტრიზმის სარიტუალო ინვენტარი აღმოჩნდა. პროფესორი ნოდარ ბახტაძე ახლა ნეკრესის ნაქალაქარის გათხრებს ხელმძღვანელობს. ორი დარიგება იყო. ჰაომის შესმა იყო. ჰაომის შესმა იყო, ჰაომის. კეპლებით იყო რაღაცა რიტუალის შესრულება. აი ამ ბრინჯაოს კეპლებით. კეპლებით. დიახ, აი ეს ბრინჯაოს შესრულებით. ჩვენ გვაქვს ესეთი ფრაგმენტული წარმოდგენა საერთოდ. ფრაგმენტული, არა მარტო ჩვენ. საერთოდ ესეა. შენობის ცენტრში ცეცხლის კვალი იმასაც მიუთითებდა, რომ ტაძარი ცეცხლთაყვანის სემლებს ეკუთვნოდათ. მაგრამ რა კავშირი ჰქონდათ ქართველებს ზოროასტრიზმთან? აღმოჩნდა, რომ კავშირი საკმაოდ დიდია. ის სპარსეთიდან ძველი წელთაღრიცხვის მეხუთე საუკუნეში შემოვიდა საქართველოში. მან იმდენად ძლიერად მოიკიდა ფეხი, რომ უკვე ახალი წელთაღრიცხვის მეშვიდე საუკუნეში, როდესაც ის ისლამმა თითქმის მთლიანად განდევნა თვით სპარსეთიდან, ხოლო საქართველოში ქრისტიანობამ გაიმარჯვა, თბილისში ცეცხლის ტაძარი იგივე ათეშგა ისევ მოქმედებდა და ადამიანები აქ სალოცავად ისევ დადიოდნენ. პროფესორმა გურამ ყიფიანმა დეტალურად შეისწავლა ათეშგა და მისი პირვანდელი სახე აღადგინა. მაზდიანობა ქართულ ელიტაში გავრცელებულია? ვერ გეტყვით, მირიანი ხომ წარმართია და არა ზოროასტრელი? ეხლა წარმართ ზოროასტრელს არ ნიშნავს ჩვენ მემარცხენე? არა, ზოროასტრიზმი რა ცნობთ, ციგნიერი რელიგიაა და საფუძველს ძალიან ბევრი მიმართულებით უდებს კიდევაც ქრისტიანობას. გაიხსენეთ, ღვთისმშობელს პირველად ზოროასტრელები მიესალმნენ მოგვიანებით. ქრისტიანობამდე რელიგიის მიმართ ადამიანთა დამოკიდებულება განსხვავებული იყო.
ერთი ღმერთის რწმენა მეორე ღმერთის არსებობას არ გამორიცხავდა. Амитом уамрави ღმერთები კონფლიქტის გარეშე არსებობდნენ ერთ სივრცეში. Ქართლის სამეფოში ქრისტიანობამდე ყველაზე მეტად სწორედ ზოროასტრიული მოძღვრება იყო ფეხმოკიდებული. Ეს ელიტარული წრეების რელიგია იყო. ქართლის მეხუთე მეფემ ფარნაჯობმა შექმნა კიდევაც მოკვდა ზოროასტრული მონასტერი, რომელსაც აღშფოთებით უყურებს წმინდა ნინო, როცა ის მოკვდა ხიდზე გადადის. მოძღვრება სამყაროს ოთხ ელემენტს აღიარებს: ჰაერს, წყალს, მიწასა და ცეცხლს. მიცვალებულებს ზოროასტრიელები არ მარხავდნენ. ის უნდა გახრწნილიყო, ხოლო ძვლები სარკოფაგში უნდა შეენახათ. აი ნეკრესში აღმოჩენილი ასეთი სამარხი. აქ მიცვალებულების ძვლებს ინახავდნენ. ნეკრესში აღმოჩენილი საკულტო ნივთებიც ზოროასტრიულია. სალოცავში, როგორც წესი, ცეცხლით ჩაუქრობლა დენთო. მაგრამ ტაძარი თავისი აგებულებით ზოროასტრიული არაა. მსგავსი ნაგებობა სამყაროში აღმოჩენილი არსადა. გურამ ყიფიანი მიიჩნევს, რომ ნაგებობა მანიქეურია. მანიქეველებს ეჯერათ, რომ ღმერთი ერთია. უბრალოდ მას სხვადასხვა დასახელება აქვს: ქრისტე, ბუდა, ზოროასტრი, ანუ ზარათუსტრა და სხვაც. ყიფიანმა ტაძრის სავარაუდო რეკონსტრუქცია მოახდინა. თუმცა გამოცანები ტაძრის შესახებ ჯერ არ დამთავრებულა. ის კიდევ უფრო დიდ საიდუმლოს ინახავს. 2004 წელს ტაძრის შესწავლის მიზნით მსოფლიოში ასტრონომიის ისტორიის ყველაზე ცნობილი მკვლევარი, ბრიტანელი პროფესორი კლაივ რაგლსი ჩამოვიდა. მან პროფესორ ირაკლი სიმონიესთან ერთად საველე აზომვები ჩაატარა. შემდეგ სპეციალური კომპიუტერული პროგრამით პირველი საუკუნეების საქართველოს ცის მოდელი გაკეთდა. ეხლა მზე სხვანაირად ამოდის, მაშინ სხვანაირად ამოდიოდა? აბსოლუტურად, რა თქმა უნდა. ექსპერიმენტმა არქეოასტრონომების ეჭვი დაადასტურა. ის რიტუალურ ნაგებობასთან ერთად ციურ სხეულებზე დაკვირვებისთვის აგებული ტაძარი აღმოჩნდა. შენობა ლანდშაფტში ისეა ჩასმული და აგებული, რომ 22 დეკემბერს, როდესაც წლის განმავლობაში დღე ყველაზე პატარაა, ამომავალი მზის პირველი სხივი სამხრეთ-აღმოსავლეთის აფსიდას ანათებდა. ამით რის თქმა უნდოდათ მათ, ვინც აი ამ ტაძარს აშენებდა? ეს იყო დროის მარკერი, დროის ფიქსატორი. იცოდნენ, რომ ამ დღის, როცა მზე ამოვა და პირდაპირ შევა იმ მისი შუქის შევა იმ აფსიდაში, იმის მერე იწყება დღის მომატება, მოდის ასე ვთქვათ უფრო ცივი სეზონი და მალე-მალე გახდება საჭირო, რომ იფიქრონ უკვე ახალ, ვთქვათ, ახალ მოსავლის დათესვისას, ვთქვათ, პროცესზე და ასე შემდეგ. ანუ წელიწადში ერთხელ და შეიძლება ორჯერ კიდევაც იზომებოდა დრო. დრო იყო გაშლილი, ვთქვათ, რაღაც ნაწილებად და როგორც აი იგივე სტოუნჰენჯის შემთხვევაში, იგივე სხვა ასეთი არქეოასტრონომიული მონუმენტების შემთხვევაში, იზომებოდა პირველ ყოვლისა დროის, ვთქვათ, ნაწილები. არქეოასტრონომებმა შენობას მზის ტაძარი უწოდეს. რა რიტუალი სრულდებოდა 22 დეკემბერს ტაძარში, უკვე აღარავინ იცის. ამავე დროს ნაქალაქარის გათხრისას არქეოლოგებმა კიდევ ერთ უცნაურობას მიაქციეს ყურადღება. გათხრებისას აქ კრემაციის ურნები აღმოჩნდა, სადაც ადამიანის ფერფლის ნაშთები ჯერ კიდევ შემორჩენილიყო. მიცვალებულის კრემაცია კი არც ქრისტიანულ და არც ზოროასტრიულ მოძღვრებას არ ეკუთვნის. მაგრამ რა დანიშნულებაც არ უნდა ჰქონოდა ტაძარს, ის მეოთხე საუკუნეში ქრისტიანმა მორწმუნეებმა დაანგრიეს. რელიგიური ომი, რომელიც საქართველოში გაიმართა, ნეკრესში კარგად ჩანს. ნეკრესი იმ დროისათვის სამეფო ქალაქი იყო, მთელს ქართლში ერთ-ერთი საუკეთესო და განვითარებული. მაგრამ აქ კიდევ ერთი გამოცანაა. დანგრეული ტაძრის ადგილზე ქრისტიანული ეკლესიის ნაცვლად სასახლე აუშენებიათ. არადა როგორც წესი გამარჯვებული რელიგია ტრიუმფის მიზნით, სწორედ დამარცხებული სარწმუნოების ნაშთებზე აგებდა სალოცავს. ნეკრესში ქრისტიანული სალოცავი ჯერ კიდევ მეოთხე საუკუნეში ააშენეს, მაგრამ ცოტა მოშორებით. ეს ბაზილიკა საქართველოში ყველაზე ძველია. ის მეხუთე საუკუნეში მიწისძვრამ დაანგრია. გათხრების დროს აქ უნიკალური ნივთები აღმოჩნდა. აი ხოთ ეკლესიის მოძელზე დგას წინ და ასე ჯაჭვებიც იყო დაკიდებული და სხვა ჯაჭვებიც. აი ესეთი ჯაჭვი არის, არა ეს? იე, აი ესეთი ჯაჭვია საკიდებელი ოთხე მხარეს ჰქონდა და დაკიდებული იყო. ჭრაღი ის ის იყო, ფაჭაღი იყო ფაქტიურად ესა. კიდევ ერთი დიდი გამოცანა, რომელიც ნეკრესის ნაქალაქარს ეკუთვნის, აქ აღმოჩენილი უძველესი დამწერლობის ნიმუშებია. ის საფლავის ქვებზეა მოკვეთილი, რომელიც ძველი მარნის გათხრისას აღმოჩნდა. მარანში რამდენიმე ისტორიული ფენაა, რომელიც წინა ქრისტიანულ ეპოქამდე დადის.
მაგრამ ზუსტად რომელ ფენას ეკუთვნის ნაპოვნი წარწერები. მარანის აშენების დროს საფლავები უკვე გაუქმებული იყო და ქვების მხოლოდ სამშენებლო დანიშნულებით გამოიყენეს. Профессор Леван Чилашвилма, რომელიც ნეკრესის ექსპედიციას თითქმის 20 წლის განმავლობაში ხელმძღვანელობდა, განაცხადა, რომ ეს ნიმუშები ქრისტიანობამდე პერიოდისაა. დღეს მეცნიერების აზრი ორადაა გაყოფილი. საქართველოში საბოლოოდ ქრისტიანობა მიმძლავრა. ქრისტიანობის გამარჯვების სიმბოლო, ნეკრესის მონასტერი ახლაც მაღლიდან დასკერის ცეცხლის ტაძარს. მაგრამ გამარჯვების მიუხედავად, საქართველოში ზოროასტრიული მეხსიერება ბოლომდე მაინც არ გაქრა. Дрес бევრი ვერ გეტყვით მთიელ ღვთისმსახურს, რადომ ქვია დასტურიან ქადაგი. სინამდვილეში ეს ზოროასტრიული მღვდლების დასახელება. დღესაც საქართველოს მთაში მრავალ ზოროასტრიულ თუ სხვა უძველეს წარმართულ რიტუალს ნახულობენ ეთნოგრაფები. და ბოლოს, ნეკრესის კიდევ ერთი საოცრება. აქ მოქმედ ქრისტიანულ ტაძარში უპრეცედენტო რიტუალი სრულდება. წელიწადში ერთხელ სალოცავს ადგილობრივები ღორებს ირავენ. Арас унда нишнеотес ეს უცნაური მსხვერპლშეწირვის ცერემონია, რომელიც ქრისტიანულ წესჩვეულებაში არაფრით ჩდება. ნეკრესში სწორედ ქრისტიანობამდე სწირავდნენ ტახებს, სპარსულ რომაულ ღვთაება მითრას, რომლის სალოცავი ძველ ქალაქში იდგა. ეს უძველესი ტრადიცია იმდენად გამძლე აღმოჩნდა, რომ ეკლესია მას ვერ შეძლო მისი აღმოფხვრა. ეს იმ გამარჯვების საფასურია, რომელსაც ეს მონასტერი დღემდე ნეკრესის წარმართულ სალოცავებს უხდის.